What do they say? Ich selbst suche. Mhm. Dabei. Na, Bobby. Ეს არის ჩემი პირველი ნაბიჯები, მანქანის ტარების. Შეიძლება ვერს არ აღჯეროდათ, მაგრამ მე დაგიმტკიცებთ, რომ მე უკვე ნელა-ნელა სწავლობ ტარებას. Და ნახეთ რა კარგად დამყავს მანქანა. Თან ცალი ხელითაც ვერს არ აღჯეროდა, რომ ცალი ხელით ვატარები, მაგრამ აგერ არის დამტკიცებული ფაქტებით. Ძალიან თავისუფლად მართავ